როგორ მოხვდათ აზო სარეაბილიტაციო ცენტრში? ხო, ნუ მე ჩემმა ძალიან ოჯახის ახლობელმა ადამიანმა მომკიდა ხელი და მითხრა, რომ ესეთი დაწესებულება არის, სადაც დაგეხმარებიან. თავიდან მეგონა, რომ სადღაც მივიდოდი და ხალათიანი ტიპები დამხვდებოდნენ გადასხმები და რამე და უცბად მივდივარ ადგილას, სადაც ყველას ესმის ჩემი, ყველა ყოფილა ჩემ მდგომარეობაში, იქ ვინც იყო კონსულტაციაზე და და უცებ აღმოაჩინე, რომ შენის თან ადამიანები არიან სული. არიან და ფხიზლები არიან, რაც მთავარია რა და მარტო სიფხიზლეც არ იყო, ფხიზელი მეც ყოფილვარ რეაბილიტაციის გარეშეც და ყველაფრის გარეშეც, ნახევარი წელი ჩემი ნარჩუნებია და ერთი წელიც, მაგრამ ჯობდა რომ წამალი მეკეთებინა, ისეთი ფხიზელი ვიყავი რა, აი ცხოვრებაზე გამწარებული და სიამოვნებას რო ვერაფრით ვერ იღებდა. და იქ ხალხი დავინახე, ვინც რეალიზირებული იყო და რაღაც თავის საქმე ქონდა და ეს იყო რა, რომ აი ყოფილი ნარკომანი თუ და მაშინ იქ 12 ნაბიჯის პროგრამა იყო და ესე არ ვიძახდით, ანუ დამოკიდებული ადამიანი იყო, რომელმაც შეძლო ყოფილიყო სუფთა და რეალიზირებული ყოფილიყო რა, რეალიზაცია მოახდინა თავისი პოტენციალის და თავისი თავის.